საქართველოს ეროვნულ გალერეაში მხატვარ დავით კაკაბაძის ნამუშევრების გამოფენა გამართა. გამოფენაზე წარმოდგენილია 100-მდე ფერწერული ნამუშევარი. ექსპოზიციას თან ახლავს ქართველი და უცხოელი სპეციალისტების საგანმანათლებლო ლექციათა ციკლი, რომელიც 10 ივლისამდე გაგრძელდება. საქართველოს ეროვნულმა გალერეამ საგამოფენო სივრცე მხატვარ დავით კაკაბაძის ნამუშევრებს დაუთმო. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ ეროვნული მუზეუმისა და დავით კაკაბაძის ფონდის ხელშეწყობით მხატვრის პირველი მასშტაბური გამოფენა მოაწყო. კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო იყო ძირითადი მხარდაჭერი ამ პროექტისთვის, იგი ჩვენი ასე ვთქვათ უშუალო და სრული მხარდაჭერით განხორციელდა ეს პროექტი, რა თქმა უნდა ეროვნული მუზეუმის მხარდაჭერით. Mariam Kakabadze, ასე თუ ინიციატივა. Mariam მოგეხმარება. დავით კაკაბაძიშვილი, გამოცდილი ახალგაზრდა, მაგრამ მაინც საერთაშორისო გამოცდილების მქონე კურატორი. რომელმაც თავა ეს უსულეთი ამოცანა წარმოედგინა სრულად. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავითის ოჯახს, რომ ჩვენ ყველას გვაჩუქა ეს სიხარული, ნახოთ ის შემოქმედება, რომელიც დღემდე მხოლოდ კერძო კოლექციებში იყო. დავით კაკაბაძის შემოქმედების მოყვარულებს საშუალება მიეცათ ეროვნული მუზეუმის ფონდში კერძო კოლექციებსა და კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო აკადემიური თეატრის მუზეუმში დაცული 100-მდე ფერწერული ნამუშევარი და ფოტო დაეთვალიერებინათ. საგამოფენო სტენდებზე საქართველოს საზღვრებს გარეთ არსებული ექსპონენტები განთავსდა. წარმოდგენილი იქნება 92 ნამუშევარი არის საფლიდან, ძირითადი ნაწილი ანუ გამოფენის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის, რომ ლისაბონიდან, პორტუგალიიდან, პერადოს თანამედროვე ხელოვნების მუზეუმიდან ერთი ნამუშევარი სპეციალურად ამ გამოფენისთვის ჩამოვიდა. ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევარია, საოცრად მიხარია, რომ ჩამოდივარ და აი ამგენ სიახლეს ხედავ, ჯერ მინდა ეს აღნიშნო, ხო? კაკაბაძე ხა მოგეხსენებათ, ალბათ ჩემი შეფასება მას არ შეჭდება და მკრხელობა იქნებოდა მის შემეფასებინა კაკაბაძის საოცრად მომწონს ყველა აბსტრაქცია. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ საქართველო მიდიოდეს კულტურულ შემოქმედებაში თანამედროვე მოწინავე ქვეყნებთან ერთად. ეს სიტყვები დავით კაკაბაძეს ეკუთვნის. მისი კულტურული შემოქმედება ხშირად საზოგადოების შემეცნებისთვის ერთგვარი წინსწრები იყო. ეს იყო მართლაც დიდი მხატვარი, რომელიც თვალი გაუსწორა ეპოქას, იმ ეპოქას, რომელსაც თვითონ მაშინიზმის და კინემატოგრაფის ეპოქა უწოდებს, რომელიც მუდამ ქმნიდა ფორმებს მისი შემოქმედების ყველა ეტაპზე, რომლებიც შეესაბამებოდა დროს და არამხოლოდ პასუხობდა იმ მიმართულებებს და მიმდინარეობებს, რომლებიც დროს იმერგებოდა და ვითარდებოდა, არამედ ხშირად თვითონ წინასწარმეტყველებდა. ან ერთ-ერთი პირველი წარმომადგენელი იყო ამა თუ იმ მიმართულების. დღეს საგამოფენო დარბაზში დამთვალიერებლები მხატვრობის გარდა დავით კაკაბაძის სხვა ბევრისთვის უცნობ ნიჭსა და დამსახურებებზე საუბრობდნენ. მრავალსახმელოვანი დავით კაკაბაძე. დავით კაკაბაძე როგორც გამომგონებელი, როგორც მეცნიერი, როგორც მხატვარი, როგორც მკვლევარი და ასე შემდეგ, როგორც ხელოვნებაცოდნე კრიტიკოსი და ასე შემდეგ. მე ერთ მომენტს გეტყვით, ერთ-ერთ გალერეაში ვარ პარიზში. გამოფენილია შაგალი, რუო, პიკასო და გუდიაშვილიც იყო გამოფენილი. და ამ დროს პატრონოს მეკითხები, კაკაბაძე თუ გაგიგიათია? კიო, როგორ არაო? თუ შემოქმედის უში დაწარმოები, იშვიათად რა დონისა ამეთ. ასე ხელი გააკეთა შაგალი თქვენზე რუოსკე. აი ამათი დონე არის. გამოფენას თან ახლავს ქართველი და უცხოელი სპეციალისტების საგანმანათლებლო ლექციათა ციკლი, რომელიც გამოფენის დახურვამდე 10 ივლისამდე გაგრძელდება.